სამღვირჯის სისტემა ავტომობილის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უსაფრთხოების მექანიზმია. მიუხედავად იმისა, რომ მძღოლები ხშირად დიდ ყურადღებას უთმობენ ძრავსა და სერვისს, რეალურად სწორედ სამუხურჯე ხუნდები არის ის კომპონენტი, რომელიც კრიტიკულ მომენტში განსაზღვრავს, რამდენად სწრაფად და უსაფრთხოდ შეძლებს ავტომობილი გაჩერებას. სამუხურჯე ხუნდები მაღალი დატვირთვის პირობებში მუშაობს. დამუხურჭებისას ისინი ეხება დისკებს, წარმოქმნის ხახუნს, რომელიც ამცირებს ავტომობილის სიჩქარეს. ამ პროცესში ხუნდები მუდმივად ექვემდებარება მაღალ ტემპერატურას, მექანიკურ დატვირთვას და ცვეთას. სწორედ ამიტომ მათი ხარისხი და ტექნოლოგია პირდაპირ გავლენას ახდენს დამუხურჭების მანძილზე, ავტომობილის კონტროლზე, სამუხურჯე სისტემის სტაბილურობაზე, უსაფრთხოებაზე ყოველდღიურ მოძრაობაში. ავტომობილების ინჟინრები სამუხურჯე სისტემას ქმნიან კონკრეტული ტექნიკური პარამეტრების გათვალისწინებით. დისკის ზომა, მასალა, ხახუნის კოეფიციენტი, ტემპერატურის მართვა და სხვა მრავალი ფაქტორი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. აქ ხშირად ხვდება ტერმინი OE. ეს ნიშნავს, რომ კონკრეტული ნაწილი შექმნილია იმავე ტექნიკური სტანდარტებით, რაც გამოიყენება ავტომობილში ქარხნული წარმოების დროს. OEM სტანდარტის სამუხურჯე ხუნდები უზრუნველყოფს, რომ ხახუნის მასალა სწორად მუშაობდეს დისკთან. დამუხურჭება იყოს პროგნოზირებადი, სისტემამ სწორად მართოს ტემპერატურა, არ გაიზარდოს ხმაური და ვიბრაცია. სამუხურჯე სისტემების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბრენდია ATE, რომელიც Continental ჯგუფის ნაწილია და მრავალი ავტოწარმოებლის OEM პარტნიორია. ATE ბრენდი 1906 წელს გერმანიაში დაარსდა და სწრაფად გახდა სამუხურჯე სისტემების ტექნოლოგიური ინოვაციების ერთ-ერთი ლიდერი ევროპაში. კომპანია მრავალი ავტოწარმოებლის OEM პარტნიორია და მისი სამუხურჯე ტექნოლოგიები ხშირად გამოიყენება იმავე სტანდარტებით, რაც ავტომობილს ქარხნულად აქვს. ATE სამუხურჯე ხუნდები იქმნება მაღალი ხარისხის მასალებით და გადის მრავალეტაპიან ტესტირებას, რომელიც ამოწმებს ხახუნის ეფექტურობას, მაღალი ტემპერატურის სტაბილურობას, დამუხურჭების მანძილს, ხმაურისა და ვიბრაციის კონტროლს.